კაფიცები გრძელდება ასევე ოზურგეთში. ფქვილის მწარმოებელი ქარხნის თანამშრომლები უკვე 18 დღეა მოითხოვენ ხელფასების გაზრდას და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას. ამ წუთებში გაფიცული თანამშრომლები ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე საპროტესტო აქციას მართავენ. ადმინისტრაცია დათმობაზე არ მიდის, თანამშრომლები კი პროტესტის შეწყვეტას არ აპირებენ. ჩვენი კორესპონდენტი სოფო ჭულუხაძე გვეტყვის მთავარი მოთხოვნების შესახებ და მოგვაწვდის ბოლო ინფორმაციას. გისმენთ სოფო? დიახ, სალომე, დღეს არის პროტესტის 18 დღე. ამდენივე დღეა ეს ადამიანები უარს აცხადებენ დაუბრუნდნენ სამუშაო ადგილებს. პერიოდულად ისინი იკრებებიან ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე და აწყობენ საპროტესტო გამოსვლებს. დღესაც მიმდინარეობს ამ წუთებში საპროტესტო აქცია. გაფიცულ თანამშრომლებს უერთდებიან მათი ოჯახის წევრები და ახლობლები. ისინი აპროტესტებენ დაბალ ხელფასებს და მძიმე სამუშაო პირობებს. მთავარი მოთხოვნა გაიზარდოს მათი შრომითი ანაზღაურება. ფიქსირებული ხელფასი 800 ლარამდე. ამბობენ, რომ მიზერული ხელფასი სანაცვლოდ უხდებათ უმძიმესი სამუშაოს შესრულება. გაფიცული თანამშრომლები ამბობენ, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში თურქული კომპანიის ხელმძღვანელობას მათთან პირდაპირი კომუნიკაცია და მოლაპარაკებები არ უცდია. უფრო მეტიც, მათ ერთ ნაწილს აქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ კომპანიის ადმინისტრაცია გეგმავს ახალი მუშახელის დაქირავებას და როგორც საპროტესტო აქციის მონაწილეები აცხადებენ, იმ შემთხვევაში თუ ეს ასე მოხდება, ისინი არ მისცემენ ახალ თანამშრომლებს ტერიტორიაზე მოსვლის და ქარხანაში შესვლის საშუალებას. მაყურებელს შევახსენებ, რომ უკვე 18 დღეა ფქვილის მწარმოებელი ქარხანა არის სრულად პარალიზებული და ამდენივე დღეა არ მიმდინარეობს პროდუქციის წარმოება. პირველ ყოვლისა, ჩვენი მთავარი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ხელფასების ზრდა, ფიქსირებული 800 ლარი, რასაც ჩვენ ვითხოვთ ამ 18 დღის განმავლობაში და სამწუხაროდ რაზეც შეთანხმება ვერ შედგა დღემდე. და ამ 18 დღის განმავლობაში ჩვენ კანონზომიერებას არ გადაგვივიჯებია, რა თქმა უნდა, და არც გადავავიჯებთ. 15 წლის განმავლობაში ჩვენ გვამყოფებდნენ შრომით ექსპლუატაციაში. რაც იყო ხელშეკრულებაში ეწერა ფიქსირებული 650, გამუშავებდნენ საათობრივ ანაზღაურებაში და ანაზღაურებაზე და იმ საათობრივ ანაზღაურებაზეც გვატყუებდნენ. 18 დღეა დღეს გასული, როც გავიწყეთ ეს გაფიცვა და არანაირი რეაგირებები არ არის. დღეს ხვალ ზეგ იძახიან, რომ შეხვდებიან და გადაწყდება ჩვენი ბედი, მაგრამ არანაირი პირობები, არანაირი ის შეხვედრები არ ჩდება და საბოლოო პასუხი. თვითონ დირექტორი კომუნიკაციაში არ შემოდის და ჩვენ თვითონ არ გველაპარაკებად, არ გვეცაუბრებად. უერთდები აქციას, იმიტომ რომ მე რამდენი დღე რო არის გაფიცვა და მითხარია მშრომელი ხალხია, ტაბიკებს უხდიდნენ და ისიც რა აქვს, როგორ დააკმაყოფილონ ოჯახებს. თურქული კომპანიის ადმინისტრაცია არც დღევანდელ აქციას არ გამოხმაურებია, მათ კომენტარები არც მედიისთვის არ გაუკეთებიათ. რაც შეეხება გაფიცულების პოზიციას, ისინი აცხადებენ, რომ პროტესტი არ შეწყდება მანამ, სანამ მათი მოთხოვნები სრულად არ დაკმაყოფილდება.